კაშკაცსა ომში სიკვდილი თავი მძინარე ჰგონია. სისხლის აღვარი ნადენი სალხინო უფლი ჰგონია. გაგრობა საკაცეზე და ცხენზე შეჯდომა ჰგონია. ჩადება ბნელ სამარეში ლოგინში წოლა ჰგონია. წაიკითხე. წავიკითხე. თუ გინდა სხვაი. დაიღე, დაიღე. ნუ გერიდე.
გამარჯობა ივანე. გაგიმარჯოს. ბარაკა მოგწეს ღმერთმა. მოდი ივანე, დაგვეწვი. არამში. Can we do that, but sad damn it. Let I rasp with you, baby. Shed a lot of you. Modi Eligai Swelle. Modi, which you are a shermaita. Oh, Modi, Modi. Aram Shermetki. Aman Sariwan. Arashia, there are chats in the net. I am God's with. Ура, мама, дяди, поехала шула. Мат, ერთი მანდა მოვიდე. მე ნახავ წაცის შეიძლება დატება როგორ უნდა. რა იყო ივანე? არემში არა. ერიჰა. Ciz kılışı, kılık aktar ve bir yav. Ne kılık bu? Ne işi tıklın? Ай, вет, раз отгих. Дури мојта.
ჩაბრა ლუ დედაბრისასა თაგნი ანასა გიანო ახანი მიხვედენ კალოსა მელები კუდით გვიანო ახლი მიხვედენ კალოსა მელები კუდით გვიანო დათვებს კიდია ტომრები ორმოში პულსაყრიანო კლებით ის გილში გაგზავდეს პურსმალე დავიფქიანო რედენი ჩაკვრნენ ლავაშსა დაგვრიტენი ამუ ერიანო ერთაცმე ჩემი ხინობე არალოს დაზახია იამბე საყდრის ნაშალო რატრო გაქვს გამოვლილიო ვისი რა აგებული ხარ ვისი რა ჩამოშლილიო Как это все поспал, кури? Садихл. Абышенч.
Thank you.
დაგვიმარჯოს გვირი. ხის ზირას ფოთოლი დამედინოსა მოვიდეს სქალი ლამაზი თვალსცრემლი დაედინოსა რა ქენი სერაპიან თანახმა რაც არ გავხარ შე ნახარო არ მითხრა ახლა ბევრს ვეცადე გირელები ციგავა და არ სადე საიდან არ მიუდექი მარა არ გამოვიდა არაფერიო მათ ჩალე კილები ციგო მათ ჩვნევინე რაც მას ეჭი არა ასაკმე ახლა მეტყვი თვითონ კი იყო თანახმა მარა ვინაცალავა რა ისე რაც მიწუნებენ ნეტა სახლკარს მამულებს მიხვა მოხრას პირის გემოს თუ რა ჩამოფეხებინე ეს ერთი სიტყვა შედავოს აქშმანი იქიქიდე სადაც და ჭირვაკილე მიზიკო ან მონიონია კარსა რაღაც ხალერია წერადი ახლა სახლები მაქ წერადი მოიცა სერაპიო ან მოიცა სერაპიო ასე უპატივცემლო დავა გაგიშვე ღვინო კი მაქ სამყურო მონია ბაბლო ე
იმ ქათამსაც წუთში წავაგდებიებ თავს და სხვა რა გვიდა ჩვენ, ა? გაფუტული ქეა უკვე ეგუ პატრონო. მოგაშალა რა ხნა პატარა. დაბრუნდებოდი მომიდა და მაშინ დახაზულიყავი. მანამდე ისერ ჩავ გამოგიძებნილი, დონი შიგინა გასვა არაზოს, არაზოს არ მოგინდებოდა. მარბაც. ეთყობა არავინ გაჩენილა ჩემთვის ამ ქვეყანაზე თუ არა. კი ვნახავდი აქ. მარა ტრის ჯინაზე ქორწილს მაინც გადავიხდი. თამადა შენ იქნები სერაფიო. ახლა კი წადი ხალხი დამიპატიჟე. კირილეს, ქორწილი აქვს ხა. ასე უთხარი ყველა. ვინ წამოვა ვიზიკო? უპანაშო ქორწილს აპა ვინ დაიჯერებს? ვინც დაგვიჯერებს, იგი მოვიდეს სერაფიო ჩემო. სხვა არ გვინდა ჩვენ. როგორც ჩვენ დამწარდის და ასული ვარდნენ. ხალო ხალო რას მიყურებ რას ვიშტერებ მაგშავ თვალებს ოი ვარუდილა იავანანა ოი დამრავა რავა ჟაიმირ ეს იცოდე რომ ჩემსავით სხვა ვერავინ შეგიყვარებს ოი ვარუდილა იავანანა ოი დამრავა მრავალა ჟაიმი აპა დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენი დღეგრძელობისათვის. ეცდებით, იმრავლოთ, იხაროთ და ერთ ფალები დავუკეთოთ. დაგვიმარჯოთ. აი! ხალობა, კაცი გადაგერდა და არის ყველა სიტყვაში თავ. აში, აში. აჰ! აჰა! აჰ, აში მოსა, აში, აში, აში. აჰ! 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 აბა ჰოპ! აჰ! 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 აში, აში. Чем славить схвал, мера
მეტი არ მინდა. აგიც მეყოფა მე. ის ლაშქარი შემომეყრება სურვილის ცეცხლი მომეკიდება სულთქმა და ტირილი გამიხშირდება საგვარლის ჭვრეტა დამიცვირდება სიცოცხლის ფრინველი გამიფრინდება მიდი ხარტიე? ა? ისე კარგი ცხენი გიყოლია, ა? რაღა გიჭირს? გიხარი ალბათ ომში დასვა, ხომ კი? ა? აი ხარტი! ხუნჩი შეესწავლე, ხუნჩი გამარჯობა ხუჩა გამარჯობა ძაც. ხმა მოიღე. რას გაჩუმებულ? რაღაც მინდოდა მეთქვა. დამეტიება და მიხარე. აჩუ. აჩუ. აჩი თქვენო. აჩუ არ მომჭრა ახლა თავი აჩი. აჩი. ე? იმჭერი ხომ თავი? მე გასწავლი ბიძია მაგის თავს. მარილი ყურში და გაფრინდე. მომეში ბანჯი. დაძუ. ჩემი ხელით გაგაძვრებ ხავს. მადლობ, შვილებო. ეს რა დამიტოვე, ბაბაია? ომში ვერ წავსულარ მაგის გადამკიდე. ხალი მე არ მომყვება და
ყველა მე დამცინის. ოკლა, როგორ მო შენი დანატოვარი? არა და რა ვქნა რა წყალში ჩავარდე მითხარი. დიდი ტრენი. ეხი დაბირებ ამში დასვას. ველოფა აწი ხუმრობა. ჩემია უკვე აგიცხენი. არახარ შენ ამის ღირსი. რა შენგან დაცინვა მითმენია, ამ ცხენზე მეტი ღირდეს იქნება. ჩამოდინები თორე ძალი წაგართვა. რაფერ უნდა წამართვა ძიე, მე შენ ცხენი მითხარი ერთი. რაფერ? ჰა. რაშები ბიჭო, სად მიყავს აგიცხენი? ჩამოდი, დატოვე ბიჭო ცხენი! დატოვე შეგეუბნები, სად მიყავს ბიჭო! დასა რომ იმედავ, ვიცოდე თუ დაგიჭირე ხოლმრივი, დაკლავ შესაცხავო! შეიპრომ თავარი რა გაუხუნდათ მშვენება. დიდი ხანია დაღამდა, აღარ გვერირსა თენება. ტყეს გუში ნამწვანებულსა ყვითელი ფერის დებია. ყველა იძახი საცივდა და უთოვია მთებია. მომაკვდავს ახგავს ბუნება, თუმცა იძახის კვდებია. ანრად იძახებს რომ იცის, მალე აღსდგება მკვდრეთითა, დაიწყებს ლავაც სუნთქვასა მოღერებული სქელითა. ბრალი ჩვენი რომ სიხარულს სად როდის მოესწრებითა. ეყალდა მაისა
titla. Okhera tuti sokelo. Ramza esmas mershamsa. Agra gamounas kdua. Et olkhas bevra isen ise gigamounas kdua. Ai magal jat kichavitsi da nafasi. Gardiano ditamsa. Shenda khata bishati mo. Shama gabare tamsa. Kotkhali verdagi tsile. Luda mitile tsarsa. Pavna tri nisli sotre. Mandi sed mandina. Moita. Varesa. Heli agaitra. Radi khoma satvi. Wedi satvi maikhvi. Омში მიხვალ განაცხადში მიხვალ. სოლი დაკერულ ექნები, სოლი. ერთი ოინამ დახკერა და რა შენ საქმეი დაკერა. აი გუნებადე. აკი ჩემ დანაბარცაო. ერთი მოიბარ ჩვენ რა გიჭის. საქმე მე და ისე გუშინო ყალი სოლოს ჩემში. აა თქვენ მასდი кай გული კარგი ხარ. ხორცი, ხორცი გუშინ წერ გონდა დღეს ომში უნდა წახვიდა, რა იმობა. აბა თულს დამხვარ და მე და სიცხვის აღეჭეს. وین شهخ فضلیز گرزد این شازدار که اتوی سخیلی اکنه با بابور آولی مالا سوپار در سخیلی اخلاد کنی خسلو جایی تو با دویلی سکنه وینی چیست رو دیست خاگو غیرسه بچ خیلی خینکلیش جمعی مکشیه بیا بچیگا جمع تون در زلس مکسیم سکلاوش კარგად იყავით ვაჟებო. აღმ გამოყო ჩვენ სალოცავი. ხელ მოგიმართოთ, მიდაგიორი. ვიდობით დასულევო, მე ვიდობით და ერთზე გამარჯვებულებ მაგიყვანეთ.
ახმე ჩემო დობილო სადარა იმყოფებიო ყოილო მთათა მშვენება ვისი ეშხი დაჭკნებიო ვის გაუცინებ ნეტარა ხარზე ვის დაუწებიო ამის თეთრკელა წარივით ვის ხელში ჩამოსდნებიო შენი გულისა წამოვალ შორგსას არ დავზარდებიო მოკვდები შენი დომით სამარეს ჩავიგებიო შენს ნისლო ადენ თასწადი თავზე რას მეგურებიო გამიშ მოდი შვილო მოდი შენს მეტი არავინ ამყავს თავს გაუფრთხილდ გაიგე ხევზე მოდიან ნისლები აჩქარებული ფრენით როგორ ხარობენ ტივლები მიწას რომ ფარვენ ბნელით აი ნელასა გუნი მაგალია მუხვი აღარ მივაგა Thank you.
Рацуди знек чифт хорнеко. Тири ларицит кударзета. Шай мосебит шавада. Тетр сарчай цонт танзета. Лашкац гул самаридет. Чамаригет чарзета. Рацунда кайхма могудес. Цремлар могива. Thank you.
სამზეოს დაკლებულები სულეთში იკრიბებიან. სულეთში ახალგაზრდანი ერთსალაკს იყლებიან. სამთლებს ანთებენ გელაპტრებს. წინ სუფრას გაიშლიანო. სულეთში ბერი მოხუცნი სუფრის თავს დასხდებიანო.